გამარჯობა. მე მაკავარ, LTB-ის დიდუბის ფილიალის მეოთხე სივრცის კონსულტანტი. დღეს გერთვებით LTB-ის პროდუქტებისა და წარმოების ტექნოლოგიების სწავლების კოორდინატორთან ერთად და ვისაუბრებთ ავეჯის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან კომპონენტზე, წიბოზე. ზოგადად ავეჯისა და ინტერიერის დიზაინის სამყაროში საბოლოო პროდუქციის ხარისხი დიდწილადაა დამოკიდებული იმ კომპონენტებზე, რომლებიც შექმნის პროცესში გამოიყენება. ერთ-ერთი ასეთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის წიბო. არტურ, მოდი მომხმარებელს ვუთხრათ, რა არის წიბო და რა სახეობისა თუ მასალის წიბოები გვხვდება ზოგადად. ეს არის თხელი ლენტი, რომელიც ფილას ეკვრება წიბოს მხარეს. ძირითადად საუბარი არის დამუშავებული ხის მასალაზე, როგორც AMDF და DSP. სხვა შემთხვევაში ჩანს მასალის შიდა სტრუქტურა, რაც არც თუ ისე ესთეტიკური. არის სხვადასხვა მასალის წიბო, მაგალითად ქაღალდის, ხისანათალი, თუმცა ყველაზე ხშირად გამოიყენება ABS და PVC. ABS არის ნავთობის გადამუშავებით მიღებული ბიოლოგიურად სუფთა ნივთიერება, ხოლო PVC სინთეზური პლასმასა. ვიზუალურად შესაძლოა ვერ იპოვოთ დიდი სხვაობა, თუმცა მნიშვნელოვანია შემადგენლობა. LTB-ში ABS-ი უფრო ხშირად გამოიყენება, რადგან შოურუმებში ძირითადად ევროპული წარმოების ფილებია წარმოდგენილი, რომლის წიბო მხოლოდ და მხოლოდ ABS-ში მოიპოვება. PVC ევროპაში მიჩნეულია ჯანმრთელობისთვის მავნე პროდუქციად და როგორც არის ჩემთვის ცნობილი, აკრძალულია. კი, და ძირითადად ზუსტად ამ შორის აკეთებს ხოლმე მომხმარებელი არჩევანს, რასაც ბევრი დეტალი განაპირობებს. მაგალითად, ერთ-ერთი არის ის, რომ PVC-ის წიბოები უფრო ბიუჯეტურია მასალისა და დამუშავების გათვალისწინებით. ხშირად მსმენია ბაზარზე, რომ მომხმარებლებს თავაზობენ თავიანთ პროდუქციას როგორც ეკოლოგიურად სუფთას. თუმცა იმას ვერ ხვდები, თუნდაც ეკომეგობრულ მასალას თუ PVC წიბოთი დააწიბოებ, ის ხომ საბოლოოდ აღარ გამოდის ეკოლოგიურად სუფთა. მართალი ხარ, მაგრამ ერთი თითქოს ძალიან პატარა დეტალი სრულად არღვევს საბოლოოდ პროდუქციის ეკომეგობრულობას. არტურ, რას გვეტყვი ამ ორი მასალის გამძლეობაზე ზემოქმედებების მიმართ? ისეთი ზემოქმედებების მიმართ, როგორიცაა დარტყმა და ნაკაწრები, რაც არც თუ ისე იშვიათია წიბოს შემთხვევაში, იმიტომ რომ ხშირად ვეხებით გაღება დახურვისას ABS-ი უფრო მედეგია. ასევე არტურ, მომხმარებელმა იცის, რომ უმჯობესია დაწიბოებისას გამოიყენებოდეს პოლიურეთანის წებო, რომელიც მედეგია ნესტის, მაღალი და დაბალი ტემპერატურის და მექანიკური დაზიანებების მიმართ. რაც იმას ნიშნავს, რომ პოლიურეთანის დაწიბოების შემთხვევაში, როგორც ABS-ი, ასევე PVC-ც საიმედოდ არის მიწებებული ფილაზე. ამას გარდა ვიზუალურადაც თუ დააკვირდებით, ეს არის პოლიურეთანით დაწიბოვებული, ხოლო ეს სხვა ბაზარზე არსებული წებოთი. პოლიურეთანით დაწიბოებულ მასალას წებოს ნაკერი ფაქტობრივად არ ეტყობა, როდესაც ფართოდ გავრცელებული წებოს გამოყენების შემთხვევაში ამ შედეგს ვერ მივიღებთ. გეთანხმები, ვიზუალურ ესთეტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა ამ ესთეტიკის აღქმა ხშირ შემთხვევაში მხოლოდ წინა მხრიდან ხდება, ანუ იმ ნაწილის, რომელიც თვალით უფრო კარგად ჩანს. სინამდვილეში დიზაინის მთლიანობისთვის მნიშვნელოვანია დეტალის ყველა გვერდს კარგად დავაკვირდეთ. ნამდვილად ის პროდუქტი მიიღეთ, რაც შეარჩიეთ, მთლიანობას განსხვავებული წიბო ხომ არ არღვევს. LTB-ის შოურუმებში წარმოდგენილი ბრენდები ეგერი, კლიფი და სმარტი გვთავაზობენ ფილის იდენტურ წიბოებს. LTB მომხმარებელს ყოველთვის ურჩევს, რომ ფილები დააწიბოვონ იდენტური წიბოებით, რათა არ დაირღვეს დიზაინის ჰარმონია და ერთიანი იერსახე მიეცეს თითოეულ დეტალს. აუცილებლად უნდა ვახსენოთ ისიც, რომ მნიშვნელოვანია დეტალის დაწიბოვება ყველა მხრიდან. ეს ზრდის მასალის გამძლეობას მანამდე ჩამოთვლილი ზემოქმედებების მიმართ. რადგან ჰერმეტულადაა ჩაკეტილი მასალის ღია მხარეები, მავნე ნივთიერებების ემისია კიდევ უფრო მცირდება. ამასთან წიბო უფრო მყარ კავშირს ქმნის საყრდენი კონსტრუქციის დეტალებს შორის. ავეჯი გამოდის უფრო მყარი და ექსპლუატაციისას ნაკლებად ერღვევა მისი მთლიანობა. მაგრამ მგონი სულ ეს არის წიბოების შესახებ, რაც გვინდოდა რომ გვეთქვა. დავამატებდი იმას, რომ გაცილებით უფრო მარტივია წიბოს შერჩევის პროცესი მაშინ, როდესაც ფილას ვუხამებთ თავისივე იდენტურ წიბოს, ვინაიდან შეხამებისას დიდი დრო არ გვეკარგება. სულ ეს არის. იმედია ვიდეო დაგეხმარებათ არჩევანის გაკეთებაში.